მაშასე გადაცემა 360 გრადუსი ეთერში. თავისუფალი დემოკრატები და რესპუბლიკური პარტია ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას ერთი ბლოკით მიიღებენ. საპარლამენტო არჩევნებში წარუმატებლობის შემდეგ ოპოზიცია ძალების გაერთიანებას გეგმავს და მართველი გუნდის დამარცხებას ახლა უკვე თვითმმართველობის არჩევნებში აპირებს. რა აქვს საერთო ყოფილ თანაკოალიციელებს და ვინ იქნება მათი საერთო კანდიდატი თბილისის მერის არჩევნებზე? სწორედ ამ თემაზე ვსაუბრობ ჩვენ სტუმართან ერთად, დავით ბერძენიშვილი, რესპუბლიკური პარტიის წევრია, ჩვენი გაცემის სტუმარი. მოგესალმებით ბატონო დავით, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში ძალიან საინტერესოა, რა გახდა ყოფილი თანაკოალიციელების გაერთიანების მიზეზი და რა თქმა უნდა მიზანი? მოგესალმებით, წელს თვითმმართველობის არჩევნებია, ანუ საერთო ეროვნული არჩევნებია და როგორც მომხდარა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, თვითმმართველობის არჩევნებში მიღწეული შედეგი ხშირად ყოფილა საპარლამენტო არჩევნებში დადასტურებული და ამას მოყოლია ხელისუფლების ცვლილება. ასე 2002 წელს მაგალითად თბილისის საკრებულოში, 2003-ში არჩევნებით ხელისუფლება ფაქტიურად შეიცვალა. დღესაც გვაქვს ჩვენ ამის ნიშნები. რესპუბლიკელები და თავისუფალი დემოკრატები ურთიერთთანამშრომლობის საკმაოდ პოზიტიური გამოცდილების მქონე პარტიები ვართ. მაგრამ ეს თანამშრომლობა, ეს გაერთიანება ვერ იქნა მიღწეული საპარლამენტო არჩევნების წინ, ანუ ამაზეც იყო საუბარი. მაშინ რამ შეგიშალათ ხელი? გასაგებია, რომ მაშინ რესპუბლიკური პარტიას და თავისუფალი დემოკრატებიც უფრო წარმომადგენლობითი იყო და მას შემდეგ დატოვეს ლიდერი. ანუ ლიდერებში იყო პრობლემა, მათ ვერ შეძლეს მოლაპარაკება საერთო ინტერესების გამონაკლისი. არა, პროცესი იყო 2010 წელს მაგალითად ჩვენ ერთად მივიღეთ არჩევნებში მონაწილეობა, მაშინ იყო ალიანსი საქართველოსთვის, ირაკლი ალასანია იყო მერობის კანდიდატი და იყო ლიდერი ოპოზიციური მერობის კანდიდატი მის წინააღმდეგ. არა, მე ახალ 2016 წელს ეგეთქვი. ხო, და მის წინააღმდეგ მაშინ ოპოზიციურ მინდორზე ბევრი გამოუშვეს ხმების ასართმევად, მაგრამ შედეგებმა დაადასტურა, რომ ალასანია მიიღო ყველაზე მეტი ოპოზიციური ხმა. ახლა შესაძლოა რაღაცას გავსველოდეთ. რაც შეეხება იმას საპარლამენტო არჩევნების წინ, რატო არ მოხდა გაერთიანება, პრაქტიკულად თავისუფალი დემოკრატები ემზადებოდნენ დამოუკიდებლად არჩევნებისთვის, რესპუბლიკური პარტია გაზაფხულზე გახდა დამოუკიდებლის არჩევნო სუბიექტი ფაქტიურად. ამიტომ მე მახსენდება მაშინდელი განცხადებები თავისუფალი დემოკრატების იმ ყოფილი წევრებისა, რომლებიც ახლა ხელისუფლებაში არიან, რომ ჩვენ თავისუფალი დემოკრატები ცალკე გავდივართ არჩევნებზე, ვინმე რამე არ იფიქროს. ამიტომ პრაქტიკულად არც კი ყოფილა რაიმე კონსულტაციები მაშინ ბლოკთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ გვაქვს ვითარება, დღეს ჩვენ ვითვალისწინებთ შექმნილ მდგომარეობას და როგორც თავისუფალ დემოკრატებს, ისე რესპუბლიკელებს დღეს არ გვაქვს რაიმე ტიპის პრობლემა, ნარჩენი ამ პრობლემისა ივანიშვილის ხელისუფლებასთან, რაიმე ტიპის ბმის პრობლემები არ გვაქვს. ეს არის ორი გამოკვეთილი ოპოზიციური პოლიტიკური პარტია და ჩვენ ვაპირებთ სწორედ მემარჯვენე ცენტრისტული, ოპოზიციური და პროდასავლური ნატოსში წევრობის მოსურნე პოლიტიკური ძალების ინტეგრაციას. მოგეხსენებათ, რომ ნომერ პირველი და ნომერ მეორე პარტნიორების ერთობა არის ეს ყოველთვის იყო მიმზიდველობა თავისუფალ დემოკრატებსა და რესპუბლიკელებზე. დღეს ჩვენ თავად გვაქვს ურთიერთმიზიდულობა, გავითვალისწინეთ ის პრობლემები, რაც ორივე პარტიას ჰქონდა. ბატონო დავით, პირდაპირ კითხავს, ანუ ეს არის ურთიერთმიზიდულობა თუ არის თვითგადარჩენის ერთ-ერთი გზა? ანუ იმ შემთხვევაში თუ კი რესპუბლიკური პარტია ვერ გაიმარჯვებს თვითმმართველობის არჩევნებში, თქვენ შესაძლებელია დაგიდგეთ პარტიის არაკვალიფიციურობის ფაქტის წინაშე აღმოჩნდეთ. ამ შემთხვევაში შესაძლებელია თავისუფალ დემოკრატებთან გაერთიანებით თქვენთვის ეს საფრთხე იყოს მოხსნილი? როდესაც ვლაპარაკობთ ურთიერთმიზიდულობაზე, ძალიან პრაგმატულ ინტერესებზე ვსაუბრობთ. ამასთანავე ვსაუბრობთ მხოლოდ ის ორი პარტია ერთმანეთთან, რომლებიც ერთი ლიბერალური ოჯახის წევრები ვართ,
და ევროპელ ლიბერალებში, როგორც თავისუფალი დემოკრატები, ისე რესპუბლიკელები ვართ გაერთიანებული. ჩვენ გვაქვს თანამშრომლობის ფორმატი და თან ახლა სუფთა სახით თავისუფალი დემოკრატები და სუფთა სახით რესპუბლიკელები ორი კვეთრი პატრიოტული ლიბერალური წარმომავლობის პარტია, მე ვფიქრობ, ერთმანეთს წაადგება, მეტიც ეს წაადგება ჩვენ სამომრჩეველს ყოფილი რაღაცა ერთი დიდი ოპოზიციური გაერთიანების ის ნაწილი, მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც 2012 წელს უპირისპირდებოდა ერთ დიდ მაშინდელ მოავტორიტარო ხელისუფლებას, დღეს გამოდის კვლავ ერთიანი პლატფორმით. ჩვენ არა მხოლოდ ეს ორი პარტია ვიქნებით ერთად, ჩვენ დღეს ვთქვით, რომ ძალიან ბევრი აქტივისტი, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი იქნება, იმედი მაქვს, ჩართული ამ პროცესში. ეს არის ზღია თავისუფალი სივრცე აქტიური ურბანისტებისთვის. ვინ შეგიძლიათ გვითხრათ კონკრეტულად არასამთავრობო აქტივისტებიდან? არ ვილაპარაკებ, ეს პროცესია, ეს პროცესი ამას გვაჩვენებს, ასე რომ თავისუფალი დემოკრატები, რესპუბლიკელები, უპარტიო ადამიანები, რომელთა აქტიურობა ეს აპრობირებული პრაქტიკაა საქართველოში არასამთავრობო სექტორიდან შემდეგ პარტიაში, მათ შორის თქვენთანაც იყვნენ ასეთები რესპუბლიკელები. ხო და, ამიტომ არ ვიტყოდი იმდენად პარტიაში, რამდენადაც პოლიტიკურ თვითმართველობაში, ცხოვრებაში ურბანისტები არიან ადამიანები, რომლებმაც უკვე დაიმკვიდრეს სახელი, მათ შორის ხელისუფლებასთან საკმაოდ მკვეთრი და კვალიფიციური დაპირისპირებითაც. დანარჩენს გვიჩვენებს დრო, აუცილებლად გვეყოლება მერობის კანდიდატი, ვინ იქნება და როდის გაცხადდება, ამას ცოტა მოგვიანებით. ამაზე მოგვიანებით, თუმცა თქვენ თქვით ახალი სახეები, ეს მოლოდინი საზოგადოებაში უკვე დიდი ხნის განმავლობაში დავით უსუფაშვილმაც გააჩინა და რაღაცა უშედეგოდ ველით ახალი სახეების გამოჩენას მის პოლიტიკურ გაერთიანებაში. ანუ თქვენც ახლა ძალიან ზოგადად საუბრობთ ახალი სახეები არასამთავრობო სექტორიდან, ანუ თქვენც რაღაცა ასეთ მოლოდინებს ხომ არაჩენთ? ვინ იქნებიან ეს ადამიანები? არიან უკვე კონკრეტული ადამიანები? დღეს ნახეთ ერთგვარი მოწოდება საზოგადოებისთვის ღია კარის გახსნილობის თქვენი პარტიის მხრიდან, ბლოკის მხრიდან უფრო სწორად. ახლა ჩვენი პარტიის ხემძღველები თავად ახალგაზრდები არიან, თუმცა საკმაოდ გამოცდილი პოლიტიკოსები არიან, ასე რომ განახლების პროცესი რესპუბლიკურ პარტიაში წარმატებით მიმდინარეობს და ეს გაღრმავდება. იგივე პროცესი არის თავისუფალ დემოკრატებში, ასე რომ ჩვენი საერთო სივრცე თავისუფალ დემოკრატების და რესპუბლიკელების მიერ შექმნილი ერთის მხრივ იქნება პოლიტიკური შემადგენელი, აი ორი პარტია, ამას გარდა იქნება კიდე სხვა აქტივისტები, რომლებიც ძალიან მალე გამოჩნდებიან, რომლებიც ჩვენთან ერთად დააპირებენ თბილისის გადარჩენის ბრძოლას და თბილისში პროგრესისთვის ბრძოლას. ჩვენ ვართ შემდგარი პარტია, ჩვენი პრობლემებით, ჩვენი წარმატებებით, ჩვენი წარუმატებლობებით, მაგრამ ჩვენ ვართ სულ. ასე რომ მე აქ რაიმე ტიპის ანალოგიას არავისთან არ გავავლებდი. ჩვენ გავითვალისწინეთ ჩვენი ის შეცდომები, რაც მინუსები, რაც პლუსებთან ერთად ქონდა, მათ შორის ბოლო ხანებში სუფთა სახითო თქვენ ახსენეთ, რომ ახლა საარჩევნო მარათონში შედიხარ სუფთა სახით, ანუ ჩდება ბუნებრივი შეკითხვა, რომ ვინ იყო ზედმეტი მათ შორის თქვენს პარტიაში? დავით უსუფაშვილი, თინახი დაშელი, თავისუფალი დემოკრატების მხრიდან ზურაბ ბაბაშიძე, ვიქტორ დოლიძე, ირაკლი ალასანია, ვინ? არა, მე ახლა ამ ტერმინებით არ მეტყველებს, სუფთა არა სუფთა. რაც შეეხება თქვენს მიერ დასახელებულ ყოფილ თავისუფალ დემოკრატებს, ისინი ღიად და ოფიციალურად არიან ხელისუფლების ნაწილი. ერთი ელჩია, მეორე მინისტრია, ერთი არ დაგისახელებიათ მრჩეველია მინისტრის და ასე შემდეგ. ასე რომ მე ახლა ვერ ვილაპარაკებ თავისუფალ დემოკრატებიდან ხელისუფლებაში გადასვლა ადამიანებზე. პირდაპირ, ასე რომ მიანიშნეთ, მაგრამ დღეს შალვა შავგულიძემ გააკეთა სწორედ ამ ბრიფინგზე განცხადება, რომ როგორ ხდებოდა პარტიებიდან ადამიანების გასვლა, ანუ მან პირდაპირ თქვა, დაშანტაჟების გზით, ზოგის გადაბირების გზით, ანუ როდესაც ამბობთ სუფთა სახით, აი ამ დაცლას გულისხმობთ? ვინც მზად არის საკუთარი ღირებულებებით,
პროგრესზე იყოს ორიენტირებული და ვინც არ მოერიდება ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებასთან პირდაპირ და მკაფიო დაპირისპირებას. ანუ ეს არის თქვენი ერთგვარი გარანტი მომავალი არჩევნებისთვის, ანუ გამარჯვების გარანტი მომავალ არჩევნებში, ეს სუფთა სახე, ახალი სახით პარტიების წარდგენა? Ну ჩვენ ახლა ახალიც ვართ, ძველიც ვართ, დამფუძნებლები ვართ, 25 წელია მე ამ პარტიაში ვარ. Да, Леван Берзенишвили 25 წელიან პარტიაშია. Ამ დროს ხატუნა სამნიძე და თამარ კორძაია, რომლებიც დღეს რესპუბლიკური პარტიის ხელმძღვანელები არიან, თავმჯდომარე და პოლიტიკური მდივანი, ისინი პარტიის ხნის არიან. Ასე რომ აქ არის გამოცდილებაც, აქ არის სიახლეც, აქ არის ახალგაზრდობაც, კიდე უფრო ახალგაზრდები, რომლებიც როგორც ჩვენთან, ისე თავისუფალ დემოკრატებთან, უფრო გამოკვეთილა წინახაზზე გამოდიან, ვიდრე ეს იყო საპარლამენტო არჩევნებამდე. ამიტომ პროცესი ნორმალურია, პროცესი ნორმალურად მიდის. განახლება არ ნიშნავს ძველზე მთლიანად უარის თქმას, მაგრამ განახლება იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მარტო წარსულით არ ვლაპარაკობთ. Ჩვენ ვართ პროგრესზე ორიენტირებული თანამედროვე პოლიტიკური ძალა. Ჩვენ არ გეგმავთ, რომ არიქა ახლა რესპუბლიკური პარტიის, თავისუფალი დემოკრატების, უპარტიო ადამიანების პოლიტიკურმა ერთობამ უნდა მიიღოს ხმების უმრავლესობა. Ჩვენ ამას არ გეგმავთ პირიქით. Ჩვენ გეგმავთ სწორედ ისეთი პოლიტიკური სივრცის მიღებას თბილისში და საქართველოს რამდენიმე მაინც სხვა მნიშვნელოვან მუნიციპალიტეტში, შესაძლოა რამდენიმე ათეულშიც, სადაც იქნება შესაძლებლობა კოალიციური მართველობის შექმნისა. ჩვენ ევროპული არჩევანის ხალხი ვართ, ევროპა კოალიცია. ევროპული პოლიტიკური კულტურა, ეს არის კოალიციური პოლიტიკური კულტურა. ეს არის 6, 7, 8 პოლიტიკური სუბიექტი პარლამენტში. ეს არის ევროპა. ასეა გერმანიაში, ასეა ჰოლანდიაში, ასეა სკანდინავიაში, ახალ დემოკრატიის ქვეყნებში, ვთქვათ, ბალტიის ქვეყნებში, სადაც არ არის ასე რომ ყველა გაერთიანდა ერთი სინააღმდეგ, ან შეელეცა, ან დალეცა. საქართველოს აქამდე ჰქონდა ასეთი პოლიტიკური კულტურა. Მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა გადავიდეთ აი ამ ახალ ასოცირებული წევრები ვართ ევროპის 30 ქვეყანაში, დავდივართ უვიზოდ ევროპაში, ანუ გაევროპელების აი სტანდარტი გაიზარდა ქვეყანაში და მე ვფიქრობ პირველი მანიშნებელი, ნიშნელოვანი მახასიათებელი ინდიკატორი ქართული პოლიტიკური კულტურის უფრო მაღალი ხარისხის ევროპულ პოლიტიკურ კულტურად ტრანსფორმირების მოხდება სწორედ წელს ოქტომბერში, როცა მემარჯვენე, ცენტრისტული, ლიბერალური ფლანგის ერთი მხრივ, მეორე მხრივ ზომიერად პრორუსული, ანტიდასავლური თუ ასე შემდეგ, ისინი უფრო მომცრო შედეგებით ამაში დარწმუნებული ვარ. შუაში ეს რაღაცა პოსაბჭოთა ხელისუფლება, რომელიც უარი ხელისუფლება, ხან მოქალაქთა კავშირი ქვია, ხან ნაციონალური მოძრაობა, ხან ქართული ოცნება, განსაკუთრებით მეორე ვადის დროს ისინი ძალიან საბჭოთა, პროსაბჭოთა ხდებიან ხოლმე შემადგენლობითაც, რიტორიკითაც. ისინიც ბუნებრივია საკუთარ ადმინისტრაციულ რესურსს გამოიყენებენ და არის ყოველთვის ხალხი, ვინც მოვიდა გაუმარჯოს მხარეს რო არის, მაგრამ სხვადასხვა ფერის იქნება, პოლიტიკური პალიტრა იქნება ესეთი ფართო, მრავალფეროვანი და მე ვფიქრობ, რომ საქართველოში 2017 წელს იქნება შესაძლებელი როგორც მერის არჩევნებით, ისე საკრებულოს არჩევნებით ჩვენ მივიღოთ ცენტრალური ხელისუფლებისაგან დამოუკიდებელი და მისი ოპონენტი გაცილებით უკეთესი პროდასავლური ძალების სიძლიერე, კოალიციური მართველობები მუნიციპალურ დონეზე. თუმცა ახლა გისმენთ და მახსენდება, რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე სწორედ ასეთ პროგნოზებს აკეთებდით, ანუ დღევანდელი რეალობა რამდენად გაძლევთ ასეთი პროგნოზის გაკეთების საფუძველს? ისე არ მოხდეს, რომ კიდევ შეცდეთ ამ პროგნოზში? მე არ ვიტყვი, რომ მაინდამაინც შევცდი. ერთია მიღებული ხმები და მეორე არის ხელოვნური მექანიზმები. 48% აიღო ქართულმა ოცნებამ და 75% აქვს მანდატების. არაადეკვატურად მეტი მანდატი აქვს.
Քართველი ხალხის უმრავლესობას მისთვის ხმა არ მიუცია. Უმრავლესობაზე ნაკლებმა, უმცირესობა მისცა ხმა. Ამ დროს მან საკონსტიტუციო უმრავლესობა 3/4 გაიფორმა პარლამენტში. Ეს არაადეკვატურობა. Აქ ამ ვითარებაში ახლა მე ვარაუდობ რომ არასახელისუფლებო პარტიათა ჯამი იქნება უფრო მეტი ვიდრე იყო საპარლამენტო არჩევნების დროს და საპარლამენტო არჩევნების დროსაც ნახევარზე მეტი იყო. როგორც ჩანს, გამოკვეთილი უმრავლესობა არის საჭირო, ამის ალბათობა საკმაოდ მაღალია და ეს დამოკიდებული იქნება თავისით არ იქნება. ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, რამდენად ზუსტი და ადეკვატური იქნება ესა თუ ის პოლიტიკური ძალა. რამდენად გამოგვადგება ჩვენი წარმომადგენლები ძალიან სოლიდური კვალიფიციური წარმომადგენლების მუშაობა თვითმართველობაში. ქართულ ოცნებას რომ თავი დავანებოთ, თქვენ რესპუბლიკურ პარტიას, თავისუფალ დემოკრატებს გაქვთ თქვენი შედეგები, რომელიც საპარლამენტო არჩევნებზე აჩვენეთ. ეს თქვენი შედეგები გაძლევთ იმის თქმის საფუძველს, იმის პროგნოზის გაკეთების საფუძველს, რომ ხალხი თქვენ ნდობას გამოგიცხადებთ. დღეს საზოგადოების დიდ ნაწილს რომ თავი დავანებოთ, თქვენ ან ფაქტობრივად შეხვედით უკვე პოლიტიკურ კონკურენციაში და გვესმის თქვენი კონკურენტებისგან, ნუ დავარქვით მათ ოპონენტებს, სხვა პოლიტიკური პარტიებისგან, რომ ისინი გახსენებენ კოალიციაში ყოფნის წარსულს. ანუ ასეთი გახსენებები ძალიან ბევრი იქნება. გახსენებენ იმათ, რომ თქვენ იყავით მართლ გუნდში, თქვენ იყავით, თქვენი წევრები იყვნენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში და რა შედეგი მიიღო საზოგადოებამ. კი, მე ვფიქრობ ჩვენმა ყოფნამ საქართველოს ხელისუფლებაში საქართველოს არგო და არავნო. Რა შეეხება იმ პოლიტიკური ჯგუფების თუ ცალკეული პიროვნებების წარმომადგენელთა შეფასებებს, რომლებიც არაევროპული, არაევროატლანტიკური ხაზის გამტარებლები არიან და ხან უბლოკო სტატუსი უნდათ და ხან რუსეთთან კიდევ უფრო მჭიდრო მეგობრობა და ასე შემდეგ, ვისაც მოკლედ ნატო არ უნდა და რომელსაც ასევე ძალიან დაბალი შედეგი აქვს მიღებული პარლამენტში, მათი შეფასებები გასაგებია, მაგრამ რელევანტური არ არის. თავისუფალი დემოკრატების და რესპუბლიკელების ცუდი შედეგი ჯამურად მაინც მეტია. კი ბატონო, მაგრამ საკმარისი იქნება, ბატონო დავით, ეს შედეგი თუ კიდევ დაგჭირდებათ ვინმეს თან გაერთიანება, კიდევ ვინმეს არსებული რესურსი. ანუ ეს ძალიან მაგონებს ორ რამეს. ერთი, პრეზიდენტის ცოტა ხნის წინ გაკეთებულ მოწოდებას ოპოზიციური პარტიების მისამართით, რომ მოდით გაერთიანდით თვითმართველობის არჩევნებისთვის და ასევე იმას თუ რა მეთოდით მოვიდა მართველი გუნდი, კოალიცია ქართული ოცნება, ის სწორედ გაერთიანებით დაუპირისპირდა მაშინდელ ხელისუფლებას, ნაციონალურ მოძრაობას. ანუ იგივე მეთოდს ხომ არ იყენებს ახლანდელი ოპოზიცია ახლანდელი მართველი გუნდის დასამარცხებლად? რესპუბლიკურ პარტიას აქვს მდიდარი გამოცდილება და შექმნის შემდეგ თავისუფალ დემოკრატებსაც უკვე საკმაოდ და უგროვდად გამოცდილებას, რომ რესპუბლიკელების და თავისუფალ დემოკრატების გარეშე და მათი განსაკუთრებული და აქტიური წვლილის გარეშე ხელისუფლება საქართველოში ვერ იცვლება და ვერ იქმნება. გნებავთ სააკაშვილის პერიოდის მოსვლის გაიხსენეთ და გნებავთ სააკაშვილის დამარცხების პერიოდი გაიხსენეთ. ასე რომ ამ თვალსაზრისით ჩვენი პოზიტიური როლი პროგრესის და პროდასავლურობის და ქვეყანა უვიზოთ რომ დადის ახლა 30 ევროპულ ქვეყანაში, ამაში ძალიან კარგად გვესმის ჩვენი წარმომადგენლების როგორც აღმასრულებელ ისე საკანონმდებლო ორგანოში საქმიანობის არც თუ აცა ცუდი შედეგი. ამასთანავე მე როცა ვამბობ რომ სწორედ ევროპულობაა კოალიცია, ჩვენ არ ვისახავთ მიზნად ხმების 51%-ის აღებას, მაგრამ ჩვენ მიზნად ვისახავთ ძალიან მაღალი შედეგის მიღებას, რომ შემდეგ სხვა პოლიტიკურ პარტიებთან ერთად, რომლებიც ასევე მიიღებენ ნორმალურ და კარგ შედეგებს, შევქმნათ თბილისის დონეზე და სხვა მუნიციპალიტეტების დონეზე არასახელისუფლებო, არადღევანდელი ხელისუფლების ძალებისაგან დაკომპლექტებული კოალიციები. კოალიცია არის ევროპელობა. ეს არის ჩვენი მიდგომა ყველა ჩვენს თანაზომად ქვეყანაში. ჩვენს ტოლ ქვეყანაში მოსახლეობით, ტერიტორიით, ორჯერ დიდი, ორჯერ პატარა, თითქმის გამონაკლისის გარეშე არის კოალიციური მართველობები, სადაც სამპარტიული, ოთხპარტიული კოალიციები არის. განსაკუთრებით ეს არის თვითმართველობის დონეზე. ამიტომ
თავისუფალ დემოკრატების და რესპუბლიკელების შედეგი ერთად. Მე ვარაუდობ, რომ იქნება იმაზე მნიშვნელოვნად უკეთესი, ვიდრე იყო საპარლამენტო არჩევნების დროს, თუმცა საპარლამენტო არჩევნების დროს ამ ორი პარტიის შედეგი ჯამურად არც თუ მაინდამაინც დაბალი შედეგი იყო. Ამიტომ ამ ვითარებაში ჩვენ ვაპირებთ ჩვენს ფლანგზე ქართულ ოცნებასთან კონკურენციას. Ნაციონალური მოძრაობა და მისი განაყოფი ერთმანეთის კონკურენტები იქნებიან, მათაც ეყოლებათ მერობის კანდიდატები და ისინი ერთმანეთის ერთ ფლანგზე გადაანაწილებენ იმ დაახლოებით 25%-იან ნიშას, რაც იყო ძველი ნაციონალური მოძრაობის ერთობლივი ნიშა, რომელიღაც აიღებს მეც, რომელიღაცა ნაკლებს, ვერ შეავსებენ ბოლომდე, რაღაცა ნაწილი ყოფილი მათი ამომრჩევლებისა ეხლა გამოიხედავს ჩვენსკენ, არც ერთი არ გაიხედავს ქართული ოცნებისკენ. ქართული ოცნების ამომრჩევლები და ირმაინაშვილის ამომრჩევლები და იქეთ უბლოკო სტატუსის მომხრე ბურჯანაძის, ახვლედიანის და შემდეგ ამომრჩევლები ასევე იქნებიან საკმაოდ რთულ მდგომარეობაში, ქართულ ოცნებაში დარჩნენ. Tu ღია პრორუსებს ვიცენ ხმა. Ნორმალური ვითარება იქნება. ბატონო დავით, ახლა მოდით მოусმინოთ უკვე თქვენს პოლიტიკურ პარტნიორს, შეგვიძლია ასე დავარქვათ, თავისუფალი დემოკრატების წევრი ლევან სამუში არის ჩვენთან. ბატონო ლევან, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მე ბატონ დავითს ვკითხე იმ შესაძლო ბენეფიტების შესახებ, რომლის მოლოდინით შესაძლებელია რესპუბლიკურ პარტიას თავისუფალ დემოკრატებთან ერთ ბლოკად გაერთიანების შემთხვევაში ქონოდა. რა თქმა უნდა, გამომახვილე ყურადღება იმაზე, რომ შესაძლებელია რესპუბლიკურ პარტიას მომავალ არჩევნებში დაუდგეს არაკვალიფიციურობის საკითხი, ის რაც თავისუფალ დემოკრატებს ფაქტობრივად აქვს უკვე გარანტირებულად. ძალიან საინტერესოა თქვენთვის, თავისუფალი დემოკრატებისთვის, რა არის ის ბენეფიტი ერთგვარად, რასაც მიიღებს და რისი მოლოდინიც აქვს რესპუბლიკურ პარტიასთან ერთ ბლოკად გაერთიანების შემთხვევაში. მოგესალმებით პირველ რიგში, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ხოლო რაც შეეხება ბენეფიტებზე საუბარს, მოდი ჩვენ ასე შევხედოთ. ჩვენი ამ შემთხვევაში ერთობა პირველ რიგში გამოწვეულია იმ ღირებულებების თანხვედრით, რა ღირებულებების თანხვედრა გაგვაჩნია. ჩვენო პარტიას აქ პირველ რიგში არის აღსანიშნავი, რომ ჩვენთვის მთავარი არის დემოკრატიული პროცესების სწორად და ჯანსაღად წარმართვა ქვეყანაში და ამ შემთხვევაში ჩვენი ღირებულებები არის ადამიანი, ადამიანის უფლებები და თავისუფლებები, ხოლო ჩვენი ოპონენტი ძალის ამ შემთხვევაში ქართული ოცნების და რაც ნაციონალური მოძრაობისას იყო, დღეს ქართული ოცნების ღირებულებები არის მურუსიძე და მურუსიძის სასამართლო, ჩინჩალაძეები, ეს არის მათი ღირებულება, აგიდან გამომდინარე ჩვენ გაგვაჩნია ღირებულებითი თანხვედრა და შესაბამისად ჩვენს ამომრჩეველს თავაზობთ ამ შემთხვევაში იმას, რასაც ჰქვია დემოკრატია, დემოკრატიული მიმართულება, დემოკრატიული თვითმმართველობა და დემოკრატიული განვითარება. ასევე უნდა ითქვას, რომ არასამთავრობო სექტორს, საზოგადოების აქტიურ წევრებს, ვისაც არ სურთ პარტიის წევრობა და შეიძლება თავს იკავებენ კიდევაც აღნიშნულა გამომდინარე, გახსნილი არის ჩვენი პოლიტიკური ამ შემთხვევაში ბლოკი მათთვის და ჩვენ საზოგადოების ფართო ჩართულობას გეგმავთ ამ არჩევნებში და დარწმუნებული ვიყავით, რომ და მე დარწმუნებული ვარ, რომ შედეგს მივახცებ და შედეგი იქნება უკეთესი ვიდრე საპარლამენტო არჩევნებში. გასაგებია. ბატონ ლევან, შედეგებზე ალბათ ცოტა უფრო მოგვიანებით, თუმცა დღეს, როდესაც გაიჟღერა ინფორმაცია ამ ბლოკის შექმნის შესახებ, ასეთი შეფასებებიც მოვისმინეთ, რომ ეს არის ორი დანგრეული პარტიის ერთ პარტიად გაერთიანების მცდელობა. ანუ ეს არის თუ არა საბოლოო კონფლიქტი? პოლიტიკური ძალებიდან იყო ეს შეფასება, ან კონკრეტულად ვისგან იყო შეფასება? გიორგი ახვლედიანისგან. ბატონი გიორგი ახვლედიანისგან. გასაგებია, მეც დამისვეს ეს კითხვა. მე თუ არ ვცდები უბრალოდ ხა ჩვენს დანგრევაზე ბატონი გიორგი რო ლაპარაკო, ცოტა უბრალოდ სასაცილოც არის და მე როგორც მახსოვს, ნუ უბრალოდ არ შეიძლება სერიოზულად შევხედოთ ბატონი გიორგი ახვლედიანის ამ შეფასებას, ვინაიდან როგორც მახსოვს ბატონი გიორგი ახვლედიანი 2012 წლამდე ხმამაღლებული იძახო და თარგამაძის პარტიასთან ერთად, რომ ის იყო ევროინტეგრაციის და ნატოსთან ურთიერთობის მომხრე და უცბად რაღაც ერთ დღეში ადამიანის ცვლილებას განიცდის და შემდგომ რუსეთისკენ იყურება და უბლოკო სტატუსზე საუბრობს. ახლა ასეთი ადამიანი, როდესაც ასე უცბად იცვლის ამ შემთხვევაში პოზიციებს და ღირებულებებს, მე
მგონი მათ მისი აზრის კომენტირებას უბრალოდ ცოტა ზედმეტი იქნება შემიძლია ჩვენ დაანგრეულები არა ვართ ყოველ შემთხვევაში თეიმგომარეობით ბატონი ახვლედიანი რომელ პარტიასაც წარმოადგენს თითქმის ორჯერ მეტი შედეგი აჩვენა თავისუფლებმა დემოკრატებმა და დაანგრევასთან დაკავშირებით ცოტა კითხვები მე მგონი ბატონო ახლა რა შედეგის დადებას ელოდებით თქვენ თქვით რომ უკეთესი შედეგი ვიდრე აჩვენეთ საპარლამენტო არჩევნებზე ახლა რა შედეგი უნდა დადგეს და ამ ორი პოლიტიკური ძალის გაერთიანებით თუ დღეს გამოითქვა ასევე მოსაზრებები რომ ეს არ არის მხოლოდ ორი პროდასალური ძალის პოლიტიკური ძალის გაერთიანება არ არის საბოლოო კონფიგურაცია ჩვენ შესაძლებელია კიდევ ვიხილოთ სხვა პოლიტიკური ძალები იგივე ხედვისა და იგივე იდეოლოგიის მე მგონი ჩვენი პოლიტიკური ძალები და მსგავსი რამ არ გამოთქვათ ხორცდები აქ არის საუბარი არასამთავრობო სექტორზე, ზოგადად საზოგადოების წარმომადგენლებზე, აქცენტი იყო ამისკენ გაკეთებული, ხოლო პოლიტიკური ძალებს რაც შეეხება, ჩვენი პოლიტიკური ძალებმა, რომლებიც ვაპირებთ ერთად მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა დღეს ამის შესახებ განვაცხადეთ, ხოლო რაც შეეხება ხა შედეგებს, მე მკითხაობა წინასაბუნებრივია ვერ დავიწყებ, თუნდაც რა კონკრეტულად რა პროცენტი იქნება, მაგრამ განცდა იმისა, რომ მაღალ პროცენტს ვაჩვენებთ და იმ ადამიანებს, ვისაც გონიათ, რომ ჩვენი პარტიები და ჩვენი პარტია კონკრეტულად დაანგრეულია ჭრალებში, ნუ მათაცუნებრი ამის არ ჯერათ უბრალოდ იზახიან საპირისპირო შედეგს ვაჩვენებთ ამაში დარწმუნებული ვარ და დარწმუნებული ვარ იმაში რომ ჩვენი სწორი ხედვით ჩვენი სწორი გზავნილებით საზოგადოებისადმი აქ არ არის მთავარი და მე ვფიქრობ რომ ეს არჩევნებიც უნდა იყოს ამის განსაზღვრული და პასუხისგამცემიც იმაზე რომ არ არის მთავარი ფული სადაც არის საუბრობს რომ არჩევნებში იქნება ფული არა ბატონო არ ამგონია რომ ეს შეურაცხყოფა არის ქართველი ამომრჩეველის არჩევნებს არ უნდა იგებდეს ფული და დარწმუნებული ვარ რომ ფულიც არ მოიგებს არჩევნებს აქ იქნება ენთუზიაზმი აქ იქნება გარკვეულად მოხალისეობა შეიძლება იყოს და აქ იქნება საკუთარი ქალაქის აბზრუნვა და გადარჩენისათვის ბრძოლა ჩვენ კარგად ვიცით თუ რა ხდება დღეს ზოგადად თვითმართველობებში თბილისში რა ხდება თუ რას უპირებენ თვითმართველობებს და როგორ ერთხმად ამ შემთხვევაში ორკესტრირებულად შვიდ ქალაქში აწია თვითმართველობის ლიკვიდაციაზე საკუთარი ქალაქების ლიკვიდაციაზე თვითმართველობის ლიკვიდაციაზე ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ხელი ხოდა წარმოგიდგენიათ რა აი ერთობლივად სულ ყველამ ერთბაშად მიიღო ერთი წინააღმდეგიც არ ყოფილა მსგავსი რა ხდებოდა ბოლშევიკების დროს მსგავსი რა ხდებოდა სააკაშვილის მართველობის პერიოდში და მსგავსი რა ხდება ეხლა მე არ მიკვირს უბრალოდ იმიტომ რომ სტილი მართველობის რაც წინა ხელისუფლებას ჰქონდა და რასაც ვაპროტესტებდით ბუნებრივია და მეც ვიყავი ერთ-ერთი მათგანი ერთი ერთში არის განმოტანილი ეს არის სამართალდამცავი ორგანოებთან მიმართებაში ეს არის პროკურატურასთან მიმართებაში ეს არის სასამართლოსთან მიმართებაში რაიმე ცვლილებას ხედავთ მე ვერანაირ ცვლილებას ვერ ხედავ ჩემთან ახლოს არის ეს სისტემა ვინაიდან იურისტი გახლავართ მე პირდაპირ გეუბნებით ვერანაირ ცვლილებას ვერ ხედავ მეცაც გეუბნებით ცვლილება კი არა უფრო დაწინაურებული არიან ეს პიროვნებები რომლებიც საქმენის საგმიროიდან გამომდინარე ამდენი უკანონობები ხდებოდა დღეს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში არიან წარდგენილი მოსამართლეობის კანდიდატები და ვეკითხები აბა ხელისუფლებას რომელიმე მათგანს რომელიც იუსტიციის საბჭოს წევრები არიან ორი ადამიანი წარდგენილი რომლებმაც მურუსიძე სამ შემთხვევაში იუსტიციის საბჭოს წევრად აირჩიეს და ხანგრძლივად უადოდ მურუისა და უადოდ ჩინჩალაძე აირჩიეს რომელიმე მათგანს პოლიტიკური პატიმრის საქმე ხომ არა აქვს განხილული რომელიმე მათგანმა პოლიტიკურ პატიმრად ხო არ აქცია პიროვნებები იმ პოლიტიკურ პატიმრად რომლებსაც თქვენაც აქვთ თქვენ აღიარეთ და თუ ესეთები არიან ის მოსამართლეები დღეს ხომ არ ამწესებთ ევროპის ადამიანის უფლებათა და ევროპის სასამართლოში აი ესეთ ხელისუფლებასთან აქვს ჩვენ საქმე შეიძლება ითქვას აქედან გამომდინარე ჩვენი მთავარი პრინციპი ჩვენ და რესპუბლიკელების იქნება პასუხისმგებლობა ადამიანის უფლებები და ადამიანის უფლებებზე ორიენტირებული მომ გასაგებია ბატონ ლევან ძალიან დიდი მადლობა ლევან სამუშია თავისუფალი დემოკრატების წევრი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი ბუბრუნდები დავით ბერძენიშვილს ბატონ დავით ძალიან საინტერესოა ახლა თვითმართველობის არჩევნებისთვის რა იქნება თქვენი ამ გაერთიანების მთავარი გზავნილი ამომრჩევლისადმი ჩვენ გვახსოვს როდესაც საპარლამენტო არჩევნების წინ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ თქვენი ოპონენტი შეიძლება ითქვას გაკრიტიკებდათ იმის გამო რომ ძალიან ფრთხილად უფრო მოზომილი იყავით ხელისუფლების კრიტიკაში. აი საინტერესო ახლა როგორი იქნება თქვენი წინასაარჩევნო ტაქტიკა? ხო, მე არა ვარ ეს ადრესატი და არც პარტიის დღევანდელი ხელმძღვანელები, არც ხათუნა სამიძე და არც
Tamar Korzaya dan Putin. Vinarian adresate bisine vinc agar arian tkveni partiis tsevrebi. Da az Batumshi Irakli Chavleshvili da ase shemdeg visats guakritikebden. Ki batan batan da vinarian adresate imashin es kvitkhari. Ar gvinda da is me laparakob Respublikuri partiis sakhelit visats ar me tsarmovadgen Respublikur partias Gushinats Gushintsinas da dges tsarmovadgen Respublikur partias chven tavispol demokratebtan ertat sore zalyan Kapio, oponirebis režimshi vapirebt, soret khelisuplebasan, Ivanishvilis khelisuplebastan, amzulas ez visats akritikebten. Anu manamde sadamianebi iqnen garkouli shemaperkheblebi imisa rom tken gantsamosuli kritika qopiliqo upro mkapio, upro mkvaxe. Simkvaxeshi ar aris sakme, me pikrob, bevri ram kargits gavaketet ertat, zogi ram ვერ გაკეთდა, იმიტომ რომ იყო რაღაცა ხედვებში სხვაობა, წავიდა ხალხი პარტიიდან, რომელმაც თქვეს, რომ ტაქტიკაში და იდეოლოგიაში ჰქონდათ სხვაობა, ტაქტიკა ნიშნავს, რომ ივანიშვილის ხელისუფლებასთან უფრო მკვეთრი თუ ნაკლებად მკვეთრი უნდა ყოფილიყო ურთიერთობა, ანუ ტაქტიკაში სხვაობა იყო და იდეოლოგია, ანუ ლიბერალიზმზე ვარის თქმა მოუხდა, როგორც ჩანს იმ ადამიანს, ვინ წავიდა. მე საერთოდ თვლი რომ განსაკუთრებით ის პარტიები რომლებიც ახლა რესპუბლიკელების და თავისუფალი დემოკრატების ერთ საარჩევნო პოლიტიკურ სუბიექტად გაერთიანებას რაც პოზიტიური პროცესია აი ამ ძალიან რთული საპარლამენტო არჩევნების შემდეგ პოზიტიური პროცესია გამაერთიანებელი პროცესი ჩვენს ფლანგზე კარგი იქნებოდა ასეთი პროცესი ყოფილიყო სხვა ფლანგზეც მაგრამ ისინი თქვა ბატონმა ლევანმა და ვეთანხმები ხო ახლა თავისუფალმა დემოკრატებმა მარტო ორჯერ მეტი ხმა მიიღეს ვიდრე იმ პარტიამ ვისაც დღეს წარმოადგენს მე საერთოდ არ მიყვარს პარტიებში მოხეტიალე ხალხი მაგრამ ნუ ახლა ყველას თავისი უფლება აქვს და შემდეგ არ ვარგა ოპოზიციური პარტიების პოზიტიური მნიშვნელოვანი ინტეგრაციაზე, გაერთიანებაზე გადადგმული ნაბიჯების შეფასება სხვა ოპოზიციური პარტიების მხრიდან რაღაცა ბოღმით, შურით და არაკვალიფიციურად. ასე არ ხდება. ჩვეულებრივ ხელისუფლებას აკრიტიკებს ოპოზიცია და არა სხვა ოპოზიციას. აქ კიდე სხვა მომენტია, ზოგს მოზდის იმითი, რომ ну რაღაცა ვიღაცაზე რაღაცა ხო უნდა თქვას ზოგს მოზდის იმითი და ამის გახსენები დავიწყე მე ოპოზიციურ მინდორზე საბალახოთაც გამოუშვიათ ხალხი ნახავთ დაიხრება მერობის კანდიდატები დაიხრება მერობის კანდიდატები ცენტრ ოპოზიციურები ბული საერთო კანდიდატზე ანუ ისიც კი მოვისმინეთ რომ შესაძლებელია ალეკო ელისაშვილი იყოს თქვენი საერთო კანდიდატი თუმცა ელისაშვილი ამბობს რომ არ უნდა არც ერთ პარტიასთან კუთვნილება დააფიქსიროს რამდენად აწყობს ამ შემთხვევაში თქვენს ბლოგს რომ ყავდეს მერობის კანდიდატი რომელსაც არ სურს კუთვნილება არც ერთ პარტიასთან. ესე იგი პროცესი მიდის გაცილებით უკეთ ვიდრე ამის სურვილი შეიძლება კონდეს ხელისუფლებას, ხელისუფლებასთან ასოცირებულ თუ არაასოცირებულ თუ ხელისუფლებისგან ნამდვილად დამოუკიდებელ, მაგრამ იდეოლოგიურად რესპუბლიკელებისა და თავისუფალი დემოკრატებისაგან ძალიან განსხვავებულ პოლიტიკურ თუ არაპოლიტიკურ სუბიექტს. ახლა ვისაც რუსი უნდა, იმას ჩვენ და თავისუფალი დემოკრატების წარმატება არ უნდა. ეს სულიად გასაგებია. რა შეეხება იმას, მერობის კანდიდატი ვინ იქნება, ყველაფერს მისი დრო აქვს. ალეკო ელისაშვილი არის უპარტიო. ალეკო ელისაშვილი არაპირებს პარტიულობას. ის თუ საბოლოოდ მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ იყაროს კენჭი თბილისის მერის თანამდებობაზე, ამის შემდეგ ბუნებრივია, ჩვენ არასდროს არ დაგვიმალავს, რომ ერთგვარი აზრთა გაცვლა, გამოცვლა თავისუფალ დემოკრატებსა და რესპუბლიკელებს ერთი მხრივ და ალეკო ელისაშვილის შორის მეორე მხრივ მიმდინარეობს. ეს ალეკომას დაადასტურა, მაგრამ მოვლენებს წილ ნუ გაუსრევთ, ჯერ მას აქვს გადაწყვეტილება მისაღები და საზოგადოებისთვის საფასადები იქნება, ვინ იქნება მართველი გუნდის კანდიდატი. არსებობს რამდენიმე ვარიანტი, მათ შორის კახიკალაძეზია საუბარი. დღეს გაიჟღერა ინფორმაცია, რომ შესაძლებელია ირაკლი ღარიბაშვილმაც კი მიიღოს მონაწილეობა თბილისის მერობის არჩევნებში. რამდენად ასე ვთქვათ კონკურენტუნარიან კანდიდატს დაუპირისპირებთ თქვენი ბლოკი? მე არ ვიცი ახლა ბიზინა ივანიშვილი სათადარიგო შემადგენლობიდან გამოიძახებს ღარიბაშვილს თუ ძირითადი შემადგენლობიდან კალაძეს.
თუ მაინც დატოვებს ცუდად მოთამაშე ნარმანიას, ან ვინმე სხვა იქნება კანდიდატი, ეს ჩვენი პრობლემა არ არის. Მე შემიძლია ვთქვა, თავისუფალი დემოკრატების და რესპუბლიკელების საარჩევნო ბლოკი უამრავ სხვა ძალიან აქტიურ ადამიანთან ერთად იქნება ძალიან კონკურენტუნარიანი როგორც საპარლამენტო არჩევნებში, ისე ის მერობის კანდიდატი, რომელსაც მხარს დაუჭერს ჩვენი ბლოკი, იქნება ძალიან კონკურენტუნარიანი და მე ვფიქრობ ყველაზე უფრო მიმზიდველი კანდიდატი. მე არავის არ უსურვებ ფსევდო ოპოზიციური თამაშის წამოწყებას ლიდერი ოპოზიციური კანდიდატის წინა. კონკრეტულად არავის. საერთოდ ვამბობ, მე შემთხვევით არ გამიხსენებია 2010 წელი. გოგი თოფაძე იყო ფსევდო ოპოზიციური კანდიდატი, რომელიც გამოიძახა მაშინ ხელისუფლებამ, უთხრა რომ გინდა 7 მილიონი არ გამოგართვა. მაშინ მე რა თიხრი კენ შალასანიას ძინააღმდეგე. ნაციონალური მოძრაობის ჩანტურია, ჩანტურია იყო ბაქოდან გამოიძახეს ხელისუფლებას, პრობლემები ჰქონდა და ქრისტიანა აღხსენა, გაიხსენა. ბატონმა ლევანმა. აი ნო და იყავით ერთ კოალიციაში ბატონთან. ხო, ქრისტიან დემოკრატი რო იყო მაშინ ეს გიორგი ახვლედიანი. აი იმას და მისმა უფროსებმა გიორგი ახვლედიანი იქნება ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი. თქვენ მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ, რომ იყავით ჩვენს გადაცემაში. დავით ბერძენიშვილი, რესპუბლიკური პარტიის წევრი. ხო, ერთ ამასაც ვიტყვი, გიორგი ახვლედიანი და კახა კუკავა და ასე შემდეგ აქტიურ მაყოფილი უნდა იყოს. მადლობა უნდა გვითხრან თავისუფალ დემოკრატებს და რესპუბლიკელებს, რომ ჩვენი პოლიტიკური ინიციატივის კომენტატორებად სხვადასხვა არხზე ისინი დღეს ეთერში გამოაჩინეთ. მადლობა დავით ბერძენიშვილს, რესპუბლიკური პარტიის წევრი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.